ამაზე ცუდი რა არის რა უნდა რა უნდა თქვა ამაზე ცუდი ადამიანმა პური გაძვირ და ხალხ ფული არ აქვს და პური გაძვირ და უმეუნებით ამაზე ცუდი რა მე არის ის არსებობს 11-ით მოიმატა პლავაშმა აი რა რას გამოიწევს თუ შეძლებს ხალხი გიგოს და ვერანაირად 50 კაპიკს ვერ აძლევს ხალხი და 70 კაპიკს მისცემს 60 კაპიკი ძღირს იცით თქვენ ეკური 70 და არის ხო ხოდა ხო ცოდონი არიან ხალხნი რა სჭამონ ხალხს კომუნალურის გადახდის თავი არა აქვს შუქები არა აქვს გაზი არა აქვს მე აი ექიმი ვარ იმდენი ხალხი ვიცი ვისაც საჭმელი არა აქვს რო გაგიჟდებით მე მგონი ძალიან უარყოფითად აისახება მოსახლეობის ეკონომიკურ მდგომარეობას ეს ყველაფერი არა ძალიან გაჭირვებულია ხალხი უკიდურესად მძიმე მდგომარეობაში არიან უკვე მე პირადად მართლა რომ ვერ შევძლებ. იმიტომ რომ საშუალება არ მყავს. შულები თუ დარიმღა, ქმარი თუ დარიმღა, მარტო ვარ. პენსიის სანაბარა ვარ მარტო. არაფერი არ მაქვს. ეგრია. რა უყოთ ხალხს, რა უშველოთ? ეს თორბა რომ ამოწყდეს, მაგას ვფიქრობ. რა მოგახსენოთ, აბა რა გითხრათ? გაჭირვება ჩვეული გახდა ჩვენთვის უკვე და ალბათ გაუძლებთ ყველანაირ უბედურებას. გაჭირდება, მარა იქნება უპატრონო ქვეყანაშვილო. ესეთი სიტუაცია ზოგადად ქვეყანაში ეკონომიკური პირობებიდან გამომდინარე, რომ ცოტა უნდა ვაცალოთ. აი ამ საქმის მესეურებს ვინც კურირებენ ამას, თუმცა ძალიან მტკივნეულად განვიცდი, იმიტომ რომ მეც უშუალოდ მეხება. კიდევ ადამიანზე კიდე გაძვირება უნდა პურიცაი. ა 4 ბაქი ყო პატარა. შიმშეს გამოიწო, ჯერ ახლა ვერ ვყიდულოთ, 2 ლარი და 3 ლარი პური გვინდა და მე ვიყიდი. კიდე მომატებული რო იქნება. ერთად ცხელის უფრო ვარჩევ, უნდა იერთებოს მაგანა. Мы ерцевос, мы хотели купить вам.